კი ჩვენ გაცემაში მთავარი თემის დრო დადგა 29 დეკემბერს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში გალა კონცერტი გამართება რომელშიც ოპერის თეატრი მიიღებს მონაწილეობას ორკესტრის ბალეტო დასი პრიმა ბალერინა ნინო ანანიშვილი და ძალიან ცნობილი საოპერო მომღერლები წარსდგები ამ სმენელის წინაშე ასე ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად დღეს ჩვენი სტუმრები არიან თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის მართველი და სამხატვრო ხელმძღვანელი გიორგი ჯორდანია მაგესალმებით და საოპერო მომღერალი ქეთევან ქემოკლიძე დიდი მადლობა სტუმრებისთვის გამარჯობა გთხოვთ 29 დეკემბერს დაგეგმილია ნამდვილად გრანდიოზული კონცერტი. თავისთავად უნდა დავიწყოთ საუბარი ამ თემით და გვითხრათ, ვინ იღებს მონაწილეობას ქეთევანის გარდა ამ კონცერტში, ან საოპერო მომღერლებზე მაქვს საუბარი და რა პროგრამა იქნება წარმოდგენილი. მე დავიწყო ასე. დიახ, გისმენთ, როგორც სამხატვრო ხელმძღვანელს და დირიჟორს ამ შემთხვევაში ამ საღამოს რა. Ну, რა ვიცი, ჩვენ ვეცადეთ, რომ ეს საახალწლო კონცერტი ყოფილიყო ძალიან გრანდიოზული და თბილისისთვის დასამახსოვრებელი. Პირველად არის რომ ბალეტი და ოპერა ერთობლივ გალა კონცერტს აკეთებს და ესეც ძალიან ჩემი აზრით ძალიან ამბიციური წარმოწყება, იმიტომ რომ ასეთი ტიპის კონცერტები ხშირად არ იმართება. ეს ერთგვარი გენერალური რეპეტიცია გვინდა იყოს იმ გალა კონცერტისა, რომელსაც ჩავატარებთ თეატრის გახსნისას, რომელიც იმედი გვაქვს რომ უკვე ნოემბერში იქნება და ჩვენ თეატრს გავხსნით. Როგორც აბესალომ და ეთერი ტრადიციულად მომიხსენებათ ასევე გალა კონცერტის და კიდე სხვა ღონისძიებები იგეგმება. და ახლა რაც შეეხება 29-ის ღონისძიებას, 29-ში ჩვენ ვეცადეთ რომ ჩამოგვიყვანა ჩვენი სასიგადლო სოლისტები, რომლებიც ამშვენებენ სოფლიო სცენებს, ერთ-ერთი მათგანი ახლა ჩვენთან ერთად იმყოფება. ამას გარდა ჩამოდის ნანა მირიან ქავთარაშვილი, ჩამოდის ნინო სურგულაძე, ბადრი მაისურაძე, შალვა მუქერია, ასევე ჩვენი თეატრის წინვალე სოლისტები სულხან გველესენი და სალომე ჯიქია, რომელიც ახლა ხანს შემოვიდა თეატრში, მაგრამ ჩვენი მომავალია. რა ვიცი, აი წარმოდგენილი არის ძალიან დიდი სპექტრით. ნინო ანანიაშვილი იცოდებს, მისი ჩვენი თეატრის წამყვანი ბალერონები და ბალერინები იცეკვებენ. მთელი საბალეტო დასი წარდგება, ჩვენი ორკესტრი წარდგება, რა ვიცი, ძალიან გრანდიოზული წარმოწყებაა. ნამდვილად გრანდიოზული წარმოდგენებაა, მაგრამ გითხარით პროგრამის შესახებ. რა ნაწარმოებები შესრულდება და პირად თქვენას უმღერებთ ქართულ მსმენელს? მაესტროს დიდი სურვილი იყო და საკურველია. Ძალიან საინტერესო არის საახალწლო შესრულდეს ისეთი პროგრამა, რომელიც უყვარს მსმენელს, რომელიც შეესაბამება ასე ვთქვათ ჩინაარსობრივითაც ამ ლამაზ დღესასწაულს. რაც შეეხება ჩემს მიერ შესრულებული არია იქნება კონკიას დიდი არია და ასევე მონაწილეობას მივიღებ ვერდის რიგოლიტოს კვარტეტში, რომელიც ასევე ძალიან უყვარს ხალხს და ძალიან ცნობილი ნაწყვეტი არის ამ ოპერიდან. სანამ გავაგზავნებ საღამოზე საუბარს კონკია ახსენეთ. დროცინის კონკია შეასრულეთ წელს პირველად ლოს-ანჯელესის ოპერის თეატრში. ამის შესახებაც რომ გითხრათ, ეს იყო თქვენი პირველი წარდგენა მაყურებლის წინაშე ლოს-ანჯელესში და ეს პრემიერაც რომ გაიხსენოთ და გითხრათ, როგორ ჩაიარა. მიცით რომ ძალიან კარგად ჩაიარა, მაგრამ მაინც ეს ჰქონდა ბედნიერება კვა მაესტრო დომინგოს მოწვევით. ჰქონოდა დებიუტი ლოს-ანჯელესის თეატრში. დირიჟორი იყო ჯეიმს კოლონი, ამ თეატრის სამხატვრო დირექტორი. და მინდა ვთქვა, რომ ნამდვილად ძალიან კარგი პრემიერა გამოვიდა და ეს არა მარტო მაყურებელმა და მსმენელმა აღნიშნა, არამედ პრესაც ლოს-ანჯელეს ტაიმსი წერდა, რომ ქართულ მომღერალმაო ნამდვილად დაიპყრო ჩვენი გულებიო. და რამდენიცაც გასაკვირი არისო ჩვენ უხეროდით მე და ამერიკელი გოგონა ამ პარტიას, უნდა ვაღიარეთ რომ ქართულა გოგონამ თვით ჩვენ ამერიკელ გოგონასაც კი გაუწია კონკურენცია და აჯობაო. ხა ჩემგან ამის საუბარს და უხერხულია, მაგრამ პრესა წერდა. დაწონებული ვიყავი. ამას წერდა პრესა და ძალიან დიდი წარმატება მოყვა ნამდვილად ამ სპექტაკლებს. ნამდვილად ამოყოდა, როგორც ცოტი ქართველი პიანისტები იღებდნენ მონაწილეობას. თამარ და ნინო სანიკიძეები, რომლებიც არიან დომინიკოს უსაყვარლესი პიანისტები, ისინი მუშაობენ ლოს-ანჯელესის თეატრში და ასევე სხვადასხვა ამერიკულ თეატრებში უწევთ მათ მუშაობა. ძალიან ცნობილები არიან ამერიკაში და ევროპაშიც და
ძალიან სასიხარულოა, როცა ჩადიხარ თეატრში და ხვდება ესეთი წარმატებული ქართველი გოგონები, როგორც არიან თათა და ნინო. ჩვენთვისაც ამაყოა ნამდვილად სამივე წარდგენა და დებიუტი თქვენი ამ შემთხვევაში ლოს-ანჯელესის ოპერის თეატრში. და დაუბრუნდეთ 29 საღამოს საბალეტო დასი თქვით, რომ იღებს მონაწილეობას. ამ შემთხვევაში რა წარადგენს, გავიგეთ რა იქნება ოპერის ხვენა წარმატებული, რა წარადგენს საბალეტო დასი და რას უნდა ელოდოს 29-ში მისული მაყურებელი მათგან. დავიწყოთ იმით, რომ რა თქმა უნდა საახალწლო საღამო არ შეიძლება მაგრადონას გარეშე, ასე რომ ჩვენ მაგრადონიდან ადაჟიოს დაუკრავთ და კოდას დაუკრავთ. ამას გარდა იქნება ტაისის მასნეს ტაისიდან მედიტაცია, რომელსაც ჩვენ შეასრულებენ ჩვენი სოლისტები, ასევე იქნება რაიმონდადან დიდი სცენა კორსარიდან და ქალბატონ ნინო იცეკვევს სესანსის უკდავ მომაკვდავ გეცს. ნამდვილად უკდავ. ტავტოლოგია გავლივიდა. და რა შეიძლება სამზადის, რამდენი ხანია რაც სამზადის მიმდინარეობს და თუ არის უკვე დასრულებული ეს პროგრამა და თელი გალა კონცერტი და თუ შეიკრა და თუ ნახეთ საბოლოოდ. სამზადის მიმდინარეობს ბოლო ორი თვე არის და გითხრათ, ეს არ იქნება მარტო ფაზეიმო ღონისძიება, ამასთან არის დაკავშირებული ბევრი სხვადასხვა მომენტები და ორი თვეა ჩვენ ამზადებით ამ კონცერტისთვის. თვითონ რეპეტიციები დავიწყეთ გუში ორკესთან, ამდენად მაგრამ ყველაფერს ვასწრებთ, აბსოლუტურად ყველაფერი მოსწრებადია, ასე რომ ყველაფერი თავის ყველაფერი მოყვება, ყველაფერი იქნება სრულ მზადყოფნაში ვართ. თქვენ სამალო გეგმებზეც გვიამბეთ. ძალიან კარგია, რომ მოახერხეთ და საახალწლო გალა კონცერტზე საქართველოში იღოთ მოწევს. თქვენ მოღვაწეობთ ვენაში და არამხოლოდ ვენაში, პრინციპში ფილოსოფიაში. ხოლმე ვენაში და მოღვაწეობთ თითქმის ყველა წამყვან თეატრთან გაქვთ ურთიერთობა. რა არის თქვენ სამალო გეგმებში და რა იგეგმება 2014 წელს? როლში მინდა ნამდვილად თქვა, რომ ძალიან მიხარია, რომ ვარ ფილოსოფიის მოწვევით და მაესტროს მოწვევით თბილისში. მიხარია, რომ შედგება ძალიან ლამაზი კონცერტი და ყოველას მინდა ვუთხრა, რომ თუ აქვთ საშუალება მობრძანდეთ ჩვენ კონცერტზე, ნამდვილად ისიამოვნებენ, მოისმენენ ბევრ მონატრებულ მომღერალს და ნაწარმოებებს. რაც შეეხება ჩვენს მომავალ გეგმებს, კონცერტის მერე თითქმის მეორე დღეს მივფრინავ ტოკიოში, სადაც შედგება ჩემი დებიუტი კარმენის როლში. წელს ძალიან ბევრი დებიუტი მომიწია ამ სეზონში. შემდეგ უკვე ტოკიოს შემდეგ ეგრევე მივფრინავ ნეაპოლში, სადაც ასევე დებიუტი ოღონდ ევგენი ონეგინში. ამას მოყვება უკვე ბარსელონაში სევილიერი დალაკი, ტურინში ფაუსტში ზიბელი და შემდეგ ისე უბრუნდები ტოკიოში ვერდის ბედის ძალაში. მოკლედ ძალიან დატვირთული წელი გელოდება, წინგისურებთ აუცილებლად წარმატებას, დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ და ძალიან ბევრჯერ ვიამაყებთ და ბატონო გიორგი ახსენეთ გახსნა, ოპერის თეატრის გახსნა, რომელსაც ნამდვილად სრულიად საქართველოს უკვე კარგი ხანია ელოდება. რა შედის ოპერის თეატრის გეგმებში 62 სეზონი წელს გაიხსნა აბესალომ და ეთერით, როგორც თქვენ თქვით, თეატრიც შეიძლება გაიხსნას აბესალომ და ეთერით უკვე ნოემბერში. თეატრი აუცილებლად გაიხსნება აბესალომ და ეთერით, ეს ტრადიცია 1909 მენძლიდან გვაქვს და ამდენად ამ ტრადიციის დარღვევას ნამდვილად არ ვაპირებთ, არც არის უპრიანი. აქვე მინდა დავაანონსო, რომ გაიხსნება პირველად რო შესრულდა 19 წელს 5-აქტიანი აბესალომი, სწორედ ის ვერსია, მას მერე ის არ შესრულებულა, ამდენად მაყურებელს არ აქვს საშუალება, რომ არც იცის მაყურებელმა, რომ ეს ერთი აქტი, რომელიც იყო ამოღებული, ჩვენ ვაპირებთ მის განახლებას. ჩვენ უკვე სანოტო მასალა მოვამზადეთ, ეხა მომღერლები შეისწავლიან, ორკესტრი შეისწავლის და ამდენად ეს იქნება ერთი კიდე ძალიან დიდი სიურპრიზი ჩვენი მაყურებლისათვის. ნამდვილად, სხვა რაიმე გეგმა ნოემბრამდე რა აქვს ოპერაციაში? ნოემბრამდე ივლისის ჩათვლით ჩვენ გეგმა ყველაფერი უკვე გაწერილი გვაქვს ძალიან დეტალურად, ყველაფერი უკვე არსებობს. შემოდგომის გეგმაც პრინციპში გაწერილი გვაქვს, ერთი ორი მომენტია დასაზუსტებელი, ხოლო იანვრიდან ჩვენ ახლა მთელი სეზონი ვემზადებით მუსიკალურად დგამთ იმ სპექტაკლებს, იმ პრემიერებს, რომლის შეტანაც მეორე გვინდა სცენაზე. ახლა გვინდა დავაანონსო, რომ იანვარში გვექნება პრემიერა ბედის ძალის და იმედი გვაქვს, რომ გვესტუმრებით. სიამოვნებით, ახლა ხა შევასრულეს სწორედ ვაშინგტონში ეს პარტია. ასე რომ ამას გარდა გეგმავთ პრემიერას ივნისში სიმონ ბოკანეგრის, სადაც მონაწილეობას მიიღებს ჩვენი სასიქადულო მომღერალი, რომ სხვათაშორის რომლის პრემიერაზე, ტოსკის პრემიერაზე ახლა გახდით ნიუ-იორკში. ეს არის ჩვენი გიორგი გაგნიძე. ეს იყო, არ ვიცი, ეს იყო წარმოუდგენელი სპექტაკლი, მე ძალიან მართლა
დიდი სიამოვნებით მივიყიდეს, დიდი მომღერალია. ნამდვილად ის მიიღებს მონაწილეობას ამ სპექტაკლში და ამას გარდა გეგმები გვაქვს უამრავი. Რა თქმა უნდა, ჩვენ გისურვებთ წარმატებას და ველოდებით ერთთავარიათ თქვენი ამ გეგმების განხორციელებას. Ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. Მე მაყურებელს ვეტყურებ 29 დეკემბერს საღამოს 7 საათზე ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში. Ნამდვილად საოპერო ზეიმი გელოდება, რადგან ოპერის თეატრი, საბალეტო დასი და საოპერო ვარსკვლავები წარსდგებიან თქვენს წინაშე. Ჩვენი სტუმრები კი დღეს იყვნენ საოპერო ვარსკვლავი, ნამდვილად მეცო-სოპრანო ქეთევან ქემოკლიძე და ოპერისა და ბალეტის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი და საღამოს დირიჟორი გიორგი ჯორდანია. Დიდი მადლობა სტუმრობისთვის.